რატომ არ ღოს ხელისუფლება მის მიერვე დაწერილ პარტიათა ქცევის კოდექსს? სვანეთსა და თიანეთში ქართული ოცნების ლიდერთა შეხვედრების ჩაშლა ისევ სცადეს. სვანეთის შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ახალგაზრდები დაახვედრეს, რომლებსაც შეძახილებითა და პროვოკაციული ქმედებით ადგილობრივებისა და ქართული ოცნების ლიდერის შეხვედრის ჩაშლა სურდათ. თიანეთში კი გოგონების ჯგუფი ხმაურიანი განცხადებებით მაშინ გამოჩნდა, როდესაც ზაქარია ქუცნაშვილი მხარდამჭერებს ხვდებოდა. გოგონება შეხვედრის ადგილი გააპროტესტეს. შეგახსენებთ, რომ ორი კვირის წინ გამოქვეყნებული ქცევის კოდექსის პირველივე პუნქტით ხელისუფლება პასუხისმგებლობას იღებდა ხელი არ შეეშალა ოპოზიციური პარტიებისა და მოსახლეობის შეხვედრებისთვის. დეპუტატები დღეს ამბობენ, რომ ვიდეო მასალები არ უნახავთ, თუმცა მსგავსი პროვოკაციის შემთხვევაში პარლამენტარები ქართულ ოცნებას ურჩევენ უწყებად შორის კომისიას მიმართონ. ცოტა ხნის წინ ამ თემას პარლამენტის თავმჯდომარეც გამოეხმაურა. ეს არის ნაციონალური მოძრაობის სახე. ეს არის სახე იმ ნაციონალური მოძრაობის, რომელიც ერთის მხრივ გვთავაზობს თვალთვალცურად რაღაცა ტიპის დეკლარაციებს და მეორე მხრივ აკეთებს სრულიად საწინააღმდეგოს იმისას, რასაც ლაპარაკობს. ზოგადად ჩემს ლეგიტიმურად რო საარჩევნო პროცესში ნებისმიერი ძალადობა მიუღებელია და სწორედ ამიტომ გამოვედით ამ ქცევის კოდექსის შექმნის ინიციატივას. ყოველს აქვს გამოხატვის თავისუფლება, გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავისუფლად გამოხატოს თავისი შეხედულება. რამდენადაც ჩემს ცნობილია, არანაირ ინციდენტს არ ქონია ადგილი და თუ ადამიანები განსხვავებულ შეხედულებებს გამოხატავენ, ეს მათი კონსტიტუციური უფლება და ნებისმიერი პოლიტიკური ლიდერი თუ მათი მხარდამჭერი თავისუფალია მოიქცეს ისე, როგორც ის ჩათვლის საჭირო.